შედატოვოს. Რა შანსები აქვს პოლიტიკურ გუნდს, რომელიც ქართულმა ოცნებამ წარმოგვიდგინა, ოცნების ყოფილი აღმასრულებელი მდივანი გაგვცემს ამაზე პასუხს. Რამდენიმე წამში პირველი სტუმარი იქნება არმა ზახვედიანი, მანამდე კი შეგახსენებ დღის სკანდალს ქართულ პოლიტიკაში. პატა ბურჭულაძის გუნდის სახელმწიფო ხალხისთვის თბილისის შტაბის უფროსმა გუნდთან ერთად დატოვა პარტია, ხოლო ბათუმში კი პატა ბურჭულაძის სახელმწიფო ხალხისთვის ბათუმის ახალგაზრდულმა ფრთამ დატოვა პარტია. ასეთი სკანდალური არის დღევანდელი დღე, როგორც ჩანს ქართულ პოლიტიკაში. ზუსტად 5 საათზე გააკეთებენ პირველ კომენტარს ამ პარტიაში მიმდინარე მოვლენებზე პარტიის ლიდერები. მანამდე კი მოდით ერთად შევაფასოთ, ვის აქვს ფალავნობის შანსები ამჯერად უკვე არა ოლიმპიადაზე, არამედ ქართულ ტატამზე გულისხმობ პოლიტიკურს და არმა ზახვედიანს მივესალმები, რომელიც ბათუმიდან გვერდება ის საპარლამენტო არჩევნებში ბათუმის ცენტრალური ოლქის დამოუკიდებელი მაჟორიტარობის კანდიდატია. დიდი მადლობა ბატონო არმაზ, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მაინტერესებს პირველ რიგში მოვისმინო თქვენგან იმ გუნდის შეფასება, რომლითაც მთავარი ოპონენტი, ანუ ხელისუფლების გუნდი გამოდის ამ არჩევნებზე. დიდი მადლობა. სიხარულით სავსეა ყველას გული დღევანდელი და გუშინდელი. აჭარაში ალბათ განსაკუთრებით, იმიტომ რომ გუშინ აჭარამ ორი მედალი წაიღო, ბრინჯაოს მედალი და განსაკუთრებით გილოცავთ ამას აჭარლებს. აჭარას უფრო დიდი მადლობა ყველას ვულოცავ ამას. სპორტსმენები ხშირად გვასწავლიან, როგორ უნდა ვიცოდეთ გამარჯვების და დამარცხების კულტურა. პოლიტიკოსებს კი ეს გვავიწყდება. ჩვენ მხოლოდ გამარჯვება გვინდა ხოლმე, გამარჯვება ნებისმიერ ფასად, ნებისმიერი გზით, ნებისმიერი საშუალებით, სხვისი ჩაწიხვლით, ზეთ შედგომით. სამწუხაროდ ვერ მოვიშალეთ ეს მანკიერი ტრადიცია ბოლო ათწლეულების განმავლობაში. როგორ წუხვარ, როგორ დარდობ ბევრ ჩვენს თანამოქალაქესთან ერთად, რომ დღესაც მართველი ძალა ამ გზას ადგას. ბატონო არმაზ, თქვენ როგორ შეაფასებდით იმ გუნდს, რომელი გუნდითაც ხელისუფლება გამოდის ამ არჩევნებზე? წარდგენილი მაჟორიტარები, ახალი სახეები უკვე გვაქვს დაახლოებითი წარმოდგენა. აჭარაში განსაკუთრებით ჩვენ ნახეთ, რომ მათ შორის არა მხოლოდ მეოცნებები, არამედ ყოფილი ნაციონალებიც ვიხილეთ უკვე ოცნების მიერ შემოთავაზებულ პოლიტიკურ გუნდში. რა პოლიტიკური გუნდით გადის ხელისუფლება? თქვენი შეფასებები მაინტერესებს, როგორც ყოფილი მასრულებლი სამ პარტიისა. იმიტომ რომ ოცნებამ ვერ მოახერხა და ეს უკვე შეიძლება ითქვას ერთმნიშვნელოვნად, ვერ მოახერხა გადაწყვეტილების დემოკრატიული მექანიზმის და ფორმის შემუშავება, და ეს ვერ მოახერხა იმიტომ რომ იქ დემოკრატიულად მოაზროვნეები პრაქტიკულად აღარ არიან. ჩვენ მივიღეთ შედეგად ასეთი სახეები საარჩევნო პროცესისთვის ოცნებისგან. ეს არის სამარცხვინო. ასეთი სახეები საზოგადოების შეურაცხყოფა. ასეთ სახეებში თუ შეგიძლიათ უფრო მეტად რომ დამიკონტროლოთ. გულისხმობ იმას, რა თქმა უნდა, აჭარაში კონკრეტულად ოცნების მიერ წამოყენებულ კანდიდატებს შორის მე ვიცნობ არაერთს და მათ შორის არიან საქმის სამედიცინო სფეროს ძალიან კარგი მცოდნენი. მე ვეკითხები წარმდგენებს, ხელმძღვანელებს, ან სამედიცინო სფეროს დღევანდელ და მომავალ პოტენციურ ავადმყოფებს რას ერჩიან, რომ პროფესიონალებს გლეჯენ სამედიცინო სფეროს და უშვებენ იქ, სადაც იმთავითვე განწირული არიან იმისთვის, რომ ვერ შეძლებენ საქმის წარმართვას პოლიტიკაში, იმიტომ რომ იმათ იციან მედიცინა და ექიმობა, მაგრამ არ იციან პოლიტიკა. აქ ნებისმიერის არგუმენტს მოვისმენ, მაგრამ ვაირომ არგუმენტი არავის გააჩნია. ამით იმას გვეუბნება ოცნება, რომ მე ვისაც მინდა იმას დავაყენებ და მაინც გავიმარჯვებ, იმიტომ რომ ვიცი როგორ გავიმარჯო, ვიცი როგორ ვიზალადო, ვიცი როგორ მოგატყუო, ვიცი როგორ მოვიდე ერთი თვით ადრე, დაგპირდე ყველაფერი და მერე ყველაფერი გავაკეთო იმისათვის, რომ ეს დავივიწყო. და 4 წლის შემდეგ კვლავ გავბედო და მოვიდე შენთან. მე არ მინდა ქალბატონო ინგა, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებში 4 წლის შემდეგ ჩვენ ისევ ამ ძიმე თემებზე მოგვიწიოს საუბარი. არა და დარწმუნებული ვარ, თუ ოცნებას ახლა გაუვა ეს მზაკრული ჩანაფიქრი,
машин ჩვენ გაცილებით მძიმე გარემო გვექნება ოთხი წელი. რაში ხედავთ ხო ამ ძალადობის საფხეს ბატონო არმაზ უკაცრავად. მოდით აი ცოტა უფრო ღრმად რომ შევიდეთ ამ თემაში. რაში ხედავთ ამ ძალადობის საფხეს? ანუ წარმოდგენილი კანდიდატურები საკმაოდ წარმატებული ადამიანები, ფეხბურთელები, რაგბისტები, მომღერლები, მსახიობები, რასაც როგორ ჩანს ვერც უცნების ხელისუფლება ვერ გაექცა, მაგრამ არა ძალადობასთან ასოცირებული ხალხი ხო თუ მეშლება რამემე? არა, არ გეშლებათ, ეს ადამიანები არ არიან ძალადობასთან ასოცირებული. მერთმა დაგვიფაროს, რა თქმა უნდა, არა. ძალადობა არის უცნების პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი და არავინ იფიქროს, რომ დღეს ხელკეტით თუ არ ძალადობს ვინმე ახლა ამ წუთას, ეს ნიშნავს იმას, რომ ძალადობას ადგილი არ აქვს. ძალადობა არაა, როდესაც გიგრძალავენ ყველაფერს, როდესაც სუსი არის ყოველთვის გვერდით და ყველა კუთხეში და მოსახვევში შენ გითვალთვალებს. ძალადობა არაა, როდესაც ადამიანებს არ შეუძლიათ შენს მხარდამჭერ შეხვედრაზე მოსვლა, იმიტომ რომ ეუბნებიან თუ მიხვალ სამსახურს დაემშვიდობები. ძალადობა არაა, თუ კი შემომწირველს უნდა რომ ორი თეთრი შემოგწიროს და ეუბნებიან შეწირავ, შენ პრობლემები შეგექმნება შენ სამსახურში, საგადასახადო მაშინვე გესტუმრება. ძალადობა არაა, როცა ზოგიერთ მაპატიეთ ამის თქმა არ მინდოდა, მაგრამ ზოგიერთ ტელევიზიაში შენი სახელის ხსენებაც არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ტელევიზიები, ეს გაზეთები და მედია საშუალებები უკვე კარგად ჩაიჯიბა ხელისუფლებამ. მე ამას ვლაპარაკობ სრული პასუხისმგებლობით და არავინ იფიქროს, რომ ფაქტები არ მაქვს. და პროკურატურას მოუწოდებ, რომ დაკავდეს საქმით, გამოძიებით და არა იმით, რომ არის პრაქტიკულად ქცეული თავად პოლიტიკური შეკვეთის მექანიზმად და ამ პოლიტიკური შეკვეთის შესრულებაა მისი ერთადერთი მიზანი და ამოცანა. ქვეყანაში არის გარემო, რომელიც მართალია არ გავს ერთი შეხედვით იმას, რაც იყო წინა ხელისუფლების დროს, მაგრამ ჩუმად და ყველა ფრონტზე ხელისუფლება ახერხებს იმას, რომ გააკეთოს ის, რომ მოვიდეს ისე, რომ საზოგადოების ნება და ინტერესი არ იყოს დაკავშირებული. ანუ ბატონო არმაზ, ისევ სუსი არის ჩართული, ისევ ძალოვანი სტრუქტურები არის ჩართული ამ არჩევნებში, თქვენ ამას ამბობთ და თქვენს მხარდამჭერებს ემუქრებიან, დაფინანსებლებს პოტენციურს უკრძალავენ, რომ დაგაფინანსონ. ამას გულისხმობ და ეს მთელი საქართველოს მასშტაბით ასია თქვენი ინფორმაციით, თუ მხოლოდ აჭარაზე გაქვთ საუბარი? დიახ, ასია, მაგრამ გეტყვით რა ნაწილშია ასე. ხელისუფლება რა თქმა უნდა არ ებრძვის იმათ, ვინ სატელიტებად ყავს. ახლა თუ მკითხავთ ვინო შეიძლება ამ წუთას მოვერიდო მიზეს და გამო, თუმცა თქვენც იცით, სხვამაც იცის. არ ვიცი. რატომ? მე არ ვიცი. თქვენ მეუბნებით რატომ ვერიდები? ხო, რატომ არასახელებთ ვინ არიან თქვენი აზრით ხელისუფლების სატელიტები? ყველა ხელისუფლებას სამწუხაროდ ყავდა სატელიტი, დღევანდელსაც არაერთი ყავს და იმ სატელიტებს საკუთარიან სხვისი ჯიბიდან შესანიშნავად აფინანსებს. შენ კი, როდესაც გინდა ელემენტარული მიიღო საკუთარი კამპანიის წარმართვისთვის, ყველა მეთოდით, ყველა გზით, ყველა საშუალებით იღობავს ამ გზას. ხელისუფლების ხელწერაა ეს ერთი მხრივ. მეორე მხრივ, ხელისუფლებამ შექმნა ის გარემო, მიუხედავად პრემიერ კვირიკვაშვილის არაერთი დაპირებისა, ფუჭი დაპირებისა პირდაპირ ვიტყვი, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციებში მომუშავეებს აქვთ მუდმივი განცდა იმისა, თუ კი გამოხატავენ მხარდამჭერას რეალურად განსხვავებული აზრის მატარებული პოლიტიკური ძალის ან პირის მიმართ, ისინი დაკარგავენ სამსახურს ან შეექმნებათ სერიოზული პრობლემები სამსახურში. ოცნებას აწყობს, რომ იყოს ასეთი გარემო ქვეყანაში, იმიტომ რომ იცის, სხვა შემთხვევაში გარემო იქნება კონკურენტული და კონკურენციის პირობებში ის რა თქმა უნდა დამარცხდება. დამარცხდება, იმიტომ რომ დღეს ოცნების გუნდი ვერანაირ კონკურენციას ვერ გაუძლებს და ვერ უძლებს. ბატონო არმაზ, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. როდესაც წარმოადგინა ქართულმა ოცნებამ დაუშვათ ის გუნდი, ის სახეები, ვისითაც ისინი გამოდიან 2016 საპარლამენტო ომში, თქვენ ვისი ხელწერა დაინახეთ? ვინ აკომპლექტებს აი ამ
ხელწერის მიხედვით, თქვენი აზრით, ვისი გუნდი მოდის ხელისუფლებაში, თუ მათ რა თქმა უნდა მიაღწიეს იმას, რომ აიღეს უმრავლესობა? ვინ დააკომპლექტა, როგორ ფიქრობთ, ბიძინა ივანიშვილი, გიორგი კვირიკაშვილი თუ კახი კალაძე? გეტყვით სახელებს და გვარებს ამჯერად, მაგრამ მანამდე გეტყვით, რა ტიპის გადაწყვეტილებებია ეს? ეს არის არადემოკრატიულ თავში მოფიქრებული გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა. ეს პირველი და მთავარი. მეორე, ეს გადაწყვეტილებები მიღებულია პრემიერის, პარტიის გენერალური მდივნის, საპარლამენტო უმრავლესობის ცალკეული ხელმძღვანელობის, მათ შორის ვოლსკის და სხვების მიერ. ეს ადამიანები მიიღებენ ხოლმე გადაწყვეტილებებს, ისინი აკომპლექტებენ ამ სიებს და მაჟორიტარულ ორქებს სპორტსმენებით, საკუთარი მეგობრებით, ნაცნობებით, იმ ადამიანებით, რომლებიც ერთი შეხედვით, როგორც ჩანს, რა თქმა უნდა, არანაირ ზალადობაში შესაძლოა თავად არ არიან ჩართული, მაგრამ იქნებიან ლოიალურნი, იქნებიან ხელის ამწევნი, არასდროს გაუწევენ წინააღმდეგობას, დინებას, თუ კი ხედავენ, რომ ამ დინებას მოაქვს უხერხული რამ. ეს უნდა ხელისუფლებას, ასეთი გუნდით უნდა მოვიდეს კვლავ. მას ასეთი გუნდი ყავდა და ყავს დღეს. და კიდევ 4 წელი საქართველოს სახელმწიფოებრიობა ამას ვერ გაუძლებს. უბრალოდ ვერ გაუძლებს. ეს იქნება ისეთი დარტყმა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი დემოკრატიისთვის და განვითარებისთვის, რომ მერე ჩვენ თავად მოქალაქეები შემოვირთყამთ ხელს, მაგრამ გვიანი იქნება. გვიანი იქნება, მე ამას სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. ამიტომაც ჩვენ დღეს უნდა უთხრათ ოცნების ასეთ შემოთავაზებას, ასეთ თავხედობას, ასეთ ზალადობას უარი და უნდა ვუთხრათ მას, რომ ან შეცვალოს მეთოდები, თუმცა ვეღარ ხვდები როდის და როგორ. დიახ. ან საზოგადოებამ უნდა გააკეთოს სხვა არჩევანი. ბატონო არმაზ, ერთი არის დაუშვათ, რაც ხდება თბილისში, დედაქალაქში. საინტერესოა განსაკუთრებით რა ხდება თბილის მიღმა. მე მაინტერესებს, როგორი წინასაარჩევნო გარემოა, უბრალოდ როგორი განწყობა აჭარაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, აჭარა იყო ის რეგიონი, სადაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პროცენტულობით გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ 2012-ის არჩევნების წინ. თქვენ რას გვეტყვით, როგორია დღეს აჭარაში განწყობები ხელისუფლების მიმართ? კვეთრად უარყოფითი. მართალია, ოცნების ხელმძღვანელები ფიქრობენ, რომ ისინი აჭარაში გაიმარჯვებენ, მაგრამ ვერ ხვდებიან, რომ 4 წელი მათ მიტოვებული ყავდათ აჭარა. 4 წელი აჭარა არავის გახსენებია. ამიტომაცაა, რომ დღეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს აქა იქ ასეთი შეხვედრები და ხარდაჭერაც აქვთ. ეს ერთი. მეორე, ოცნებამ 4 წლის განმავლობაში მოახერხა ის, რომ აქ იყო კლანური, ადგილობრივი კლანური მართლობა და დღეს არსებითად არაფერი არ შეცვლილა. დღეს აჭარის თავრობის თავმჯდომარე პატარაძე, რომელიც ერთი შეხედვით ცდილობს აჩვენოს საზოგადოებას, როგორი ღია, როგორი გახსნილია და სხვა, მაგრამ მეორე მხრივ ის ახერხებს იმას, რომ დაიბაროს მაგალითად ჩემი შტაბის წარმომადგენელი ან წარმომადგენლები და შეთავაზოს სხვადასხვა თანამდებობა, სხვადასხვა სიკეთე იმისათვის, რომ დატოვოს ჩემთან ყოფნა, ჩემთან მუშაობა, ჩემთან ერთად ბრძოლა. და მისი სახელით და ამ ხელისუფლების სახელით კიდევ ოდიოზური ბიზნესმენი ბედავს იმას, რომ მივიდეს ასევე ჩემი შტაბის წარმომადგენელთან და შეთავაზოს და დაპირდეს 1000 რამ, ოღონდ დატოვოს ეს ადგილი. ანუ მიდის ესეთი ტიპის მუშაობა. ნუ თქვენ მეტი არაფერი საკეთებელი არ აქვს. ნუ თქვენ ასე ფიქრობთ, რომ გაიმარჯვებთ აჭარაში. თქვენ სწორედ რომ ფიქრობთ, მაგრამ ვაი რომ არაფერი არ გამოგივათ. არ გამოგივათ, იმიტომ რომ ეს უკვე მოძველებული, დრომოჭმული მეთოდებია. აჭარა მეს გაიარა გუშინ და გუშინ წინ, კი არა? 20 და 25 წლის წინ ჩვენ ეს აკაურებს გვახსოვს. ეს ექსპერიმენტები აღარ დასრულდა, მაგრამ დავსვამ წრეს და გავარღვევთ ამ ჩაკეტილ წრეს. დავსვამთ ამ წერტილს. დავსვამთ, იმიტომ რომ აჭარელ კაც მობეზრდა ეს პარპაში კლანურობისა, ეს აღვირახსნილობა, რომელიც დღეს კარგად არის შეფუთული. ძალიან ლამაზი სიტყვებით, დემოკრატიული სიტყვებით, რომ გვესმის პარტიის ხელმძღვანელებისგან, მაგრამ ამის მიღმა ისევ ღრმა კლანურობა, ისევ ღრმა აღებმიცემობა. მე მინდა ვკითხო, როგორ ფინანსდება მაგალითად დღეს ოცნების აქტივი?
საარჩევნოდ. მიპასუხოს ვინმე მამ კითხვაზე. როგორ ფინანსდება? ანუ რაზე აკეთებთ ეხა მინიშნებას, ბატონო არმაზ? მინიშნებას ვაკეთებ სწორედ იმაზე, რომ ოცნება ყველა გზით, ყველა დაშვებული და ძირითადად დაუშვებელი მეთოდით ახერხებს იმას, რომ ადამიანები გადაიბიროს. არც მეტი, არც ნაკლები. დღეს ცოტას ნახავთ ისეც, ვინც შეიძლება საკუთარი თავისუფალი ნებით მიდიოდეს და აძლევდეს ხმას ოცნებას. მაგრამ ხელისუფლება ამ შემთხვევაში სახელმწიფოს სახელით აიძულებს პრაქტიკულად ადამიანს. ის აყენებს ისეთ ვითარებაში მას, რომ აღარ უტოვებს სხვა არჩევანის გაკეთების საშუალებას. სწორედ ოცნების ბრალია მისი პოლიტიკის შედეგია, რომ დღეს ჩვენ გვაქვს არჩევანი ცუც და უარეს შორის და ეს არის ოცნება და წინა ხელისუფლება. აი ამ არჩევანს გვაძლევს და გვიტოვებს დღეს ოცნება. მაგრამ საზოგადოება ზურგს აქცევს ამ არჩევანს, ასეთ შემოთავაზებას. ეს უნდა გაითვალისწინოს ბევრმა, იმიტომ რომ საზოგადოებამ 12-ში ბევრი რამ ისწავლა.